ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. ბიუროკრატია ბიზნესის განვითარებას ხელს უშლის ეკონომიკის მინისტრის შეხვედრა ბიზნესთან შეფასებები და შეხვედრის დეტალები რამდენიმე წუთში. ბაზარზე კონტრაბანდული სიგარეტის წილი იზრდება, უაქციზო სიგარეტის რაოდენობა 6.5 ჯერ გაიზარდა, უკავშირდება თუ არა აღნიშნულ ტენდენციას მოხმარების 25%-იანი შემცირება. Coca-Cola, McDonald's და ტურიზმის სექტორი ბიზნესმენი, რომელსაც ბიუჯეტში წლიურად 90 მილიონი შეაქვს საკუთარ ბიზნესებზე და მიმდინარე რეფორმებზე ჩვენს კითხვებს თემურ ჭყონია პასუხობს. პროდუქტების საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას და ამას ბექა ბაციკაძე წარმოგიდგენთ. ბიუროკრატია ბიზნესის განვითარებას ხელს უშლის. ამის შესახებ ბიზნესმენმა ლაშა პაპაშვილმა ეკონომიკის მინისტრთან შეხვედრის დაწყებამდე ჟურნალისტებს განუცხადა. მისი თქმით არის საკითხები, სადაც კვლავ დგას ბიუროკრატიის პრობლემა, მათ შორის საპრივატიზაციო ობიექტების გასხვისებასთან დაკავშირებით. ეს არ არის ერთადერთი განცხადება, რომელიც ბიზნესის მხრიდან გაკეთდა. სულ რამდენიმე საათის წინ დასრულდა ეკონომიკის მინისტრისა და ბიზნესის შეხვედრა და ნინო კვინტრაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. ნინო, შევადგენ მშვიდობის ველი შენგან ინფორმაციას. ბექა, დღევანდელი შეხვედრა ეკონომიკის მინისტრთან და ბიზნესთან საკმაოდ დიდხანს 2 საათზე მეტხანს გრძელდებოდა და მის ბიზნესის საკმაოდ ფართო სპექტრი ესწრებოდა. ერთ-ერთი საკითხი კი როგორც ჩვენ საუბრის დასაწყისში აღნიშნე, შეეხებოდა ბიუროკრატიის შემცირებას. ეს იყო საკითხი, რომელიც თავის მხრივ ეკონომიკის მინისტრთან შეხვედრაზე ბიზნესმა დააყენა. როგორც ჩვენთან საუბარში ბიზნესმენი ლაშა პაპაშვილი აცხადებს, მაგალითად საპრივატიზაციო ობიექტებთან დაკავშირებით და სახელმწიფო ქონების გასხვისებასთან დაკავშირებით ბიზნესს უწევს გარკვეულ ბარიერებთან შეჯახება. თავის მხრივ ამ განცხადებას უპასუხა გიორგი გახარიამაც, მისი თქმით სამინისტრო ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ქონების მართვის სააგენტოსა და ბიზნეს შორის ურთიერთობა იყოს დარეგულირებული. არის რაღაც საკითხები ბიუროკრატიასთან დაკავშირებით, არა მარტო ეკონომიკის სხვა სამინისტროებში, რომელიც ბიზნესის განვითარებას უშლის ხელს და ფიქრობ მნიშვნელოვანია, რომ დავაყენოთ მის წინაშე, რადგან პირდაპირ მისი მოვალეობაა ბიზნესის ხელშეწყობა და განვითარება. გადაწყვეტილებების მიღებაზე არის იჭმება ძალიან საკითხები და დიახ, ბატონ მალაშემ ეს საკითხი დააყენა, როგორც გითხარით, ამ თემაზეც ვისაუბრეთ. საერთოდ ქონების მართვა არის ალბათ ის მიმართულება, სადაც ბიზნესს და სახელმწიფოს შორის ყველაზე აქტიური კომუნიკაციაა და ასევე ის მიმართულება, სადაც ასე ვთქვათ, ქონებრივ კომპონენტს ეხება საკითხი და აქედან გამომდინარე შეკითხვები არის ერთი და მეორე მხრიდანაც. ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, დავარეგულიროთ ეს საკითხები, ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად კომფორტული იყოს კომპანიების და ბიზნესისთვის და მეწარმეებისთვის ქონების მართვის სააგენტოსთან ურთიერთობა. დღევანდელ შეხვედრას ესწრებოდნენ ენერგეტიკული სექტორის წარმომადგენლებით და მათ ეკონომიკის მინისტრთან კონკრეტული ინიციატივა წარადგინეს, რომელიც მოიცავს შემდგომს, თუ კი კომპანიები მშენებლობის პერიოდში სხვადასხვა კომპონენტებს, რომელიც საჭირო არის ენერგეტიკული პროექტების განსახორციელებლად საქართველოში აწარმოებენ, მათ სურთ, რომ ამისთვის მიიღონ გარკვეული წახალისებები მთავრობის მხრიდან. ეს ინიციატივა ენერგეტიკის სფეროს წარმომადგენლებმა მას შემდეგ დააყენეს, რაც სავალუტო ფონდის რეკომენდაციით სახელმწიფომ უარი განაცხადა და გარკვეული შეზღუდვები დააწესა გარანტირებულ შეზღუდვებთან დაკავშირებით. როგორც მინისტრი ამბობს, ამ ინიციატივას სამინისტრო უფრო მეტად ფართო მასშტაბებზე განიხილავს. ეს არის შეთავაზება მდგომარეობს იმაში, რომ როდესაც მშენებლობა იწყება, მშენებელმა, მაგალითად ელექტროსადგურების გამოიყენოს ადგილობრივი წარმოების კომპონენტები, იქნება ტურბინა თუ კონკრეტული ნაწილები ამ ტურბინის, ოღონდ ეს იწარმოოს აქ და არა შემოვიდეს. ამის სანაცვლოდ ინვესტორი მიიღებს დამატებულ, ასე ვთქვათ, ტარიფზე დანამატს, მაგრამ სანაცვლოდ საქართველოში იქნება სამუშაო ადგილები და იქნება შემოდის ტექნოლოგია, შემოდის ცოდნა. ეს ბუნებრივია იმის გამო, რომ პირდაპირ შესყიდვაზე პრაქტიკულად სახელმწიფო ეს მოდელი გარანტირებულ შესყიდვაზე თქვა უარი ელექტროენერგიის, შესაბამისად ინვესტიციები იკლებს სექტორში. ის რაც ბატონმა მაბრძანა
და შემოგთავაზა საქართველოში ნაწარმოები, ასე ვთქვათ, წარმოების საშუალების გამოყენების შემთხვევაში გარკვეული შეღავათები გაკეთდეს სახელმწიფო შესყიდვების დროს. Რა თქმა უნდა, ეს მისასალმებელია და აქ ჩვენ უბრალოდ დავინახეთ სინერგიის ეფექტი. ჩვენ თუ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მექანიზმებს ახალისების ვიყენებთ იმისთვის, რომ ინდუსტრიული წარმოება საქართველოში მოვიტანოთ და ეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი ასეთი ინსტრუმენტი, აქ სინერგიის ეფექტი აშკარაა და ჩვენ შევთანხმდით, რომ ამ თემას უფრო კონკრეტულად და დეტალების დონეზე გამეხილავთ. დღეს ჩვენ ასევე ეკონომიკის მინისტრს ვთხოვეთ, რომ შეეფასებინა ის რეკომენდაციები და ასე ვთქვათ შენიშვნები, რომელიც ინვესტორთა საბჭომ მიწის შესახებ ორგანულ კანონთან და კანონ პროექტთან დაკავშირებით გამოთქვა, კერძოდ საუბარი შეეხება იმ ორმხრივ საინვესტიციო ხელშეკრულებებს, რომელიც საქართველოს სხვადასხვა ქვეყნებთან აქვს დადებული და რომელიც შესაძლოა საფრთხის ქვეშ დადგეს კანონის არსებული რედაქციით მიღების შემთხვევაში, როგორც მინისტრი განმარტავს, კონსულტაციების შედეგად კანონი იმგვარად იქნება მიღებული, რომ მსგავსი ხელშეკრულებების გადახედვა საქართველოს მთავრობას არც ერთ ქვეყანასთან არ მოუწიოს. ორგანულ კანონში მიწასთან დაკავშირებული საკითხების რეგულირება იქნება იმდენად მნიშვნელოვანი, რამდენადაც პირველ რიგში უნდა გავითვალისწინოთ, რომ მიწა საქართველოში, როგორც მცირემიწიან ქვეყანაში არის განსაკუთრებული რესურსი ერთის მხრივ, ხოლო მეორეს მხრივ ინვესტიციები სოფლის მეურნეობის მიმართულებით და ასევე პროდუქტიულობა მიმართულებით არის ძალზედ მნიშვნელოვანი. აქედან გამომდინარე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს კანონმდებლობთან ერთად გავივლით ისე ვთქვათ ამ მიმართულებას, რომ საერთაშორისო ხელშეკრულებების ცვლილების შეტანა არ დაგჭირდება. დღეს მინისტრმა შეაფასა ელექტრონული კომერციის შესახებ კანონ პროექტიც, რომელსაც საქართველოს უახლოეს პერიოდში მიიღებს. მაყურებელს შევახსენებ, რომ აღნიშნული კანონის თანახმად ინტერნეტში საავტორო უფლებების დაცვა განსხვავებული სტილით მოხდება, რასაც ინტერნეტ კონტენტის გამავრცელებელი ორგანიზაციების ნაწილი ეწინააღმდეგება, როგორც დღეს მინისტრი ამბობს, აღნიშნულ კანონის მიღებას საქართველოს ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულება ავალდებულებს და ის უკვე ქვეყანას 2019 წლამდე ექნება. ელექტრონული საკუთრების დაცვა გარდა იმისა, რომ არის რთული თემა, ამასთანავე არის ვალდებულება, რომელიც ჩვენ ევროკავშირთან ღრმა და კომერცმოძღვარი შეთანხმების ფარგლებში გვაქვს აღებული. თუ არ ვწდები ეს ვალდებულება ჩვენ გვიდგება 19 წელს და ეს ვალდებულება იქნება შესრულებული შესაბამის, ასე ვთქვათ, ტაიმინგში დასრულდება ის მოლაპარაკებები და ის განხილვები, რომელიც იყო და ამ კანონს ჩვენ მივიღებთ. დღევანდელ შეხვედრას ესწრებოდა საბანკო სექტორის წარმომადგენლობაც, როგორც ისინი ჩვენთან საუბარში ამბობენ, დღეს საბანკო სექტორი ემზადება გარკვეული ცვლილებებისთვის, რომელიც შეეხება, როგორც ვიცით, ერთ-ერთი არის დეპოზიტების დაზღვევა. სექტორის წარმომადგენლები ჩვენთან საუბარში ამბობენ, რომ დეპოზიტების სავალდებულო დაზღვევისთვის ქვეყანაში ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია და ამ კუთხით ქართული ბანკები მზად არიან, რომ ცვლილებები გაატარონ. ვისაუბროთ რეიტინგის გაძლიერება იწვევს უფრო ინვესტორებიდან უფრო მოზიდულობას, მათ შორის საბანკო სექტორისა და მათ შორის მოზიდვის საპროცენტო განაკვეთები, რომელსაც ჩვენ ვიზიდავთ გარე ქვეყნებიდან, ევროპიდან და სხვა ქვეყნებიდან, თავისთავად, რადგან რაც უფრო მაღალი რეიტინგი აქვს, უფრო დაბალია საპროცენტო განაკვეთები. დეპოზიტების დაზღვევა აუცილებელი მომენტი არის და მე მგონი ყველა განვითარებულ ქვეყანაში ეს აყენდა, როდესღაც უნდა დაგვეწყო. მე მგონი კი მართალია, რომ რაღაცა მომენტში უნდა დაწყებულიყო და არა კრიზისის დროს, არამედ იმ მომენტში, როცა ამოდიხარ, ეს ყველაზე უმტკივნეულად გადასატანი თემა არის. დღეს ბიზნესმა ჩვენთან საუბარში შეაფასა მთავრობის განცხადებებით, რომლის მიხედვითაც ქვეყანა წელს დაგეგმილზე უფრო მაღალ ეკონომიკურ ზრდას ელოდება. ბიზნესის ნაწილი ამბობს, რომ სასურველი იქნება თუ კი ქვეყანაში ეკონომიკური ზრდა ორნიშნა იქნება, თუმცა გამომდინარე რეგიონში არსებული მდგომარეობიდან 4-დან 5%-მდე ეკონომიკური ზრდა ქვეყნისთვის მისაღებია. Absolut გულახდით დაგეტყვით, რომ ორნიშნა ზრდა ეკონომიკური ზრდა იქნებოდა ჩვენთვის ძალიან კარგი, მაგრამ სამწუხაროდ მძიმე ავითარება რეგიონში და ამ ფონზე ალბათ საქართველოს ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებით მაინც გამოირჩევა. სავალუტო ფონდის მიერ მოხდა გარკვეული დაკორექტირება ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლის მომატების მიმართულებით და რასაკვირველია ეს მისასალმებელია. ჩემთვის ეს კითხვა თქვენ რომ დაგესვათ წლის დასაწყისში გეტყოდით რომ არ ვიყავი დარწმუნებული, ეხლა გეტყვით რომ ალბათ იქნება, იმიტომ რომ ჩვენ თითქმის ყველა საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციამ დაადასტურა და გააკეთა ზრდა პროგნოზების, რომელიც მთავრობას ქონდა ძალიან კარგი არის. მე ოპტიმისტურად უყურებ, განსაკუთრებით თუ შევხედავთ რა ხდება რეგიონში. ეკონომიკის მინისტრსა და საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წევრებს შორის შეხვედრა დღეს რამდენიმე საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. შეხვედრა დახურულ კარს მიღმა გაიმართა და ამას ათობით ბიზნესის წარმომადგენელი დაესწრო.
მადლობა ნინო კვინტრაძე საინტერესო ინფორმაციისთვის. განაგრძობთ საქმის კურს ბიზნესმენი თემურ ჭყონია საკონსტიტუციო ჩანაწერს, რომელიც უცხოელებზე მიწის გაყიდვას კრძალავს, აკრიტიკებს. ბიზნესმენი ამბობს, რომ რადიკალური ნაბიჯები მთავრობამ არ უნდა გადადგას. სალომე მეცხვარიშვილმა ჩაწერა მასთან ინტერვიუ ქობულეთში, როგორც ირკვევა ჭყონიას შავი ზღვის კურორტთან დაკავშირებით სერიოზული გეგმები აქვს. კიდევ რა თემები განიხილეს ინტერვიუს პროცესში, ჩვენი ჟურნალისტი გვერდება პირდაპირ ეთერში. სალომე, შუადღე მშვიდობის გისმენთ. ბექა მიმდინარე წელი ბიზნესმენისთვის მარტივი არ ყოფილა. თემურ ჭყონიამ უარი თქვა რამდენიმე დაანონსებულ პროექტზე, მათ შორის თამბაქოს ქარხნის მშენებლობაზე, ასევე ჭყონია წელს გამოვიდა ლუდის ბიზნესიდან და კასტელში წილი გაყიდა. ბიზნესმენმა ჩვენთან ინტერვიუში ვისაუბრა მისი გადაწყვეტილებების მიზეზებზე, აღმოჩნდა, რომ ეს ყველაფერი გარკვეულწილად დაკავშირებულია საბანკო სექტორის ეგრეთ წოდებულ არაპროფილურ აქტივებთან, რომელთა ფლობასაც საფინანსო სექტორი უარყოფს. რაც შეეხება ქობულეთს, ბექა როგორც ჩვენ აღნიშნეთ, ბიზნესმენს ამ მიმართულებით მართლაც დიდი გეგმები აქვს. თემურ ჭყონიას სურს, რომ ქალაქმა სამედიცინო კურორტის სტატუსი აღიდგინოს. ამ მიმართულებით დეტალური ინფორმაციას ჩვენ მომდევნო გამოშვებებში შემოგთავაზებთ. თქვენ ასევე გელოდებათ ბიზნესმენთან ინტერვიუს კიდევ ერთი საინტერესო ნაწილი, სადაც ის ბიძინა ივანიშვილთან ურთიერთობებზე საუბრობს და საკუთარ თავს როგორც მენეჯერს აფასებს. ასე რომ აუცილებლად უნდა მიადევნოთ თვალი ჩვენს მომდევნო გადაცემებს. პირველ რიგში უღმესი მადლობა თქვენი დროისთვის, ყოველთვის საინტერესოა თქვენი შეფასებების მოსმენა ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, ასევე თქვენი ბიზნესის სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით. აუცილებლად უნდა გკითხოთ აზრი საკონსტიტუციო ჩანაწერთან დაკავშირებით, რომელიც ხვდავს უცხოელებზე მიწების მიყიდვას. როგორც ვიცით, ინვესტორთა საბჭოსაც ჰქონდა ამასთან დაკავშირებით შენიშვნები და რეკომენდაციები. ისინი ამბობენ, რომ ამ ჩანაწერმა შესაძლოა ხელი შეუშალოს საქართველოს საერთაშორისო ხელშეკრულებებს, მაგალითად, როგორც არის დადებული ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რომლის მიხედვითაც ამერიკელ ინვესტორს არ უნდა ჰქონდეს უარესი პირობები, ვიდრე ვთქვათ ადგილობრივ მეწარმეს. თქვენ როგორც ბიზნესმენს რა შეფასება გაქვთ ამასთან დაკავშირებით? ორი მომენტით უნდა შევხედოთ ხო ამ ურთულეს საკითხს. ერთი როგორც ნაციონალისტი, რომ ქართული მიწა უნდა იყოს ქართველის საკუთრებაში და მეორე ბიზნესის თვალსაზრისით ან ინვესტორების მოზიდვის თვალსაზრისით, რაში გვინდა ეს მიწა თუ არ გამოვიყენეთ. მაშინ უნდა დავარიგოთ უფასოდ. უნდა დავარიგოთ, იმიტომ რომ თუ რომელიმე ქართული მიწა იყიდა თქვათ, უმეტყვა ხელი მოუმართოს ფერმერმა, მამულებს ყიდულობენ ახლა და გექტარებს და რაღაცა ის მიწა მას არ შეუძლია ცოდნის გამო, სახსრების გამო, ფულთან მიუწვდომლობის გამო ამ მიწის გამოყენება არ შეუძლია. რატომ ეს მიწა? ის მიწა ხო ღირებულებას კარგავს. რატომ ეს მიწა? ამიტომ შეიძლება ეს ცოტა რადიკალური გადაწყვეტილება, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა მე მაინც მგონია, რომ ჩვენი ეს ეკონომიკური გუნდი, რომელიც საქართველოს მართავს, მე მაინც მგონია ეს თანამედროვე ახალგაზრდები არიან, უფრო სხვანაირად აზროვნებენ და შესაძლებელი რაღაცა ესეთი რადიკალური თემა არ გააკეთონ. ხელისუფლება ამბობს, რომ ორგანული კანონი დაარეგულირებს გარკვეულ გამონაკლისებს. კარგია. უკვე მოგწონს, იმიტომ რომ უკვე საინტერესოა. ეგრე უნდა იყოს. იმიტომ რომ არის კატეგორია ხალხის, რომელსაც უნდა საქართველოს ჩამოსვლა და ამ მიწის გამოყენება ქვეყნისათვის. ხშირად მომისმენია მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებისგან, რომ ბანკები მათ არ აძლევენ დაფინანსებას და ფინანსებზე ხელმისაწვდომობა აქვთ შეზღუდული. ბანკებს საყედურობენ არაპროფილური აქტივების ფლობის გამოც, რაც ეროვნულმა ბანკმა აკრძალა გარკვეულწილად. ეროვნულ ბანკმა აუგზავნა თქვა არაპროფილურ ბიზნესში, მაგრამ ის რა არის, უკვე ეს თემა იმდენად თვითონ ბანკი იმდენად ამ დიდი ხელფასები და იმის გამო იმდენად დიდი შესაძლებლობები გაუჩნდათ ბანკის აქციონერებს და იმათ შეუძლიათ არაპროფილური ბიზნესი ესე აწარმოონ და ხელმისაწვდომო ფულთან უფრო რეალური კონდეთ ვიდრე იმ მცირე მეწარმეებს. ამით ბევრი რაღაც არ შეიცვლება. რა თქმა უნდა, კანონი აუცილებელია, მაგრამ ჩემსა გვეგვიანა. როდის უნდა მიგვეყო ეს კანონი? ეს კანონი უნდა მიგვეყო დასაწყისში, როცა ეკონომიკა საქართველოს ეს 25 წლის უკან. როცა საბაზრო ეკონომიკა ყალიბდებოდა.
როცა ყალიბდებოდა, როცა ხდებოდა ქონებების გადანაწილება, ბიზნესების გადანაწილება, ასე ვთქვათ, და ეხლა უკვე არის ბანკები, რომლებიც ფლობენ ყველაფერს. ამის წინააღმდეგი ხართ? წინააღმდეგი მე არა ვარ, თავარია იყოს პარიტეტი იყოს დაცული. როდესაც დიდი ფული გაქვს, თამამდებიო და როცა ძალიან დიდი ფული გაქვს, კონტროლს კარგავ. კონტროლი დაკარგეს? აი ესეთი თემა რა. არის ესეთი გამოთქმა რა. ბატონ თემო, თქვენს ბიზნესზეც უნდა გკითხოთ, თქვენ გაყიდეთ შარშან წილი კასტელში. რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება? ბევრი ენერგიას ხარჯავდი. და მეორე თემა ძალიან ბევრი მოთამაშე გამოჩნდა ლუდის ბაზარზე. თქვენ რო ბრძანეთ არაპროფილური ბიზნესი ერთ-ერთი მიზეზიც იყო. თქვენ გულისხმობთ არაპროფილურ აქტივში თელიანი ველის და აისის გამოჩენას ბაზარზე? დიახ. რაში შეგიშალათ ამან ხელი? არა, მე არ შემიშალა ხელი. მე უბრალოდ ვნახე, რომ აქ ძალიან დიდ ენერგიას წამართვებდა ეს თემა რა. ამიტომ აღარ მიიღირდაზე არ არის, მე ესე არ ხურდავდები. ამიტომ განვითარება მიმართულება შევცვალე რა. რაც ხდება ხოლმე ხშირად ცხოვრებაში. თქვენ ჩვენთან ინტერვიუში ზამთარში განაცხადეთ, რომ აპირებდით თამბაქოს ბიზნესში სერიოზულად შესვლას, გულისხმობ British American Tobacco-ს ქარხნის მშენებლობას. კი ბატონო, მაგრამ იქ მოხდა აქაც ისეთი რეგულაციებია უკვე. აქაც ისეთი რეგულაცია მე ჩემთვის ვკითხე რაც მიედმოედელი. გაქვს არაჩვეულებრივი თემები, ორი უშველებელი ბრენდი McDonald's, მოუკვრო რომლის განვითარებას საზღვარი არ აქვს და წარმატებას. გვაქვს მეორე ძალიან სერიოზული შემოთავაზება McDonald's-გან, რომ სასონხეთში შეგვიძლია ამის განვითარება, რაც გაცილებით უფრო საამაყო იქნება ჩვენთვის. ავაშენეთ მაგის გარშემო ლოჯისტიკური ცენტრი თბილისში, რომ ამას მოიმსახუროს და აი ამ მიმართულებით უფრო დავინახეთ ჩვენი დანიშნულება. ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუსთვის და რა თქმა უნდა საინტერესო პასუხებისთვის. განაგრძობთ გადაცემას პარლამენტის საქართველოს სივრცითი მოწყობისა და მშენებლობის კოდექსზე მუშაობას განაგრძობს ერთ-ერთი სამუშაო შეხვედრა საკანონმდებლო ორგანოში დღესაც შედგა კანონპროექტთან დაკავშირებით. გარკვეული შენიშვნები გამოთქმული აქვს კერძო სექტორსაც, კერძოდ კორუფციის შესაძლო რისკები, ბიუროკრატიის ზრდა, უფლებამოსილებების გადანაწილება, პროექტის სწორი იმპლემენტაცია. კანონპროექტის განხილვებში წამყვანი დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტია. სწორედ ამ კომიტეტის თავმჯდომარე რომან კაკულია გვერდება პირდაპირ ეთერში. შუადღემში დოვის ბატონო რომან, მადლობა პირველ რიგში რომ ხარ საქმის კურსის სტუმარი. დასაწყისში რამდენჯერმე გადაიწია წამყვანი კომიტეტის დასკვნამაც, მე მათ შორის თქვენც ითხოვეთ რომ კარგად რომ გასნობოდით თემას, ამიტომ გჭირდებოდათ მეტი დრო. მოესწრება თუ არა 26 ოქტომბრამდე, როგორც გადაწეული ერთი თვით განხილვები, რა პროცესშია ეს სამუშაო ჯგუფი ახლა? დავაკონკრეტებ, დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. ეს არ იყო სამუშაო ჯგუფის შეხვედრა, ეს დავაკონკრეტოთ, რომ არ გავანაწილოთ სამუშაო ჯგუფის წევრები, ეს იყო ერთი კონკრეტული პრობლემისადმი მიძღვნილი შეხვედრა. როგორც სიტუაცია გვაჩვენებს, ახლა კონსენსუსის ვერ მიღწევის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რის გამოც ეს გაწევა ხდება ამ პროცესის, ესეც მემკვიდრეობით მივიღეთ ჩვენ, მაგრამ შემდეგ ახლა შემოსულია ეს კანონპროექტი. გახლავთ ის, რომ ერთის მხრივ ეკონომიკის სამინისტრო სივრცითი დაგეგმარების, როგორც ახლებური ხედვის თანაავტორი და ამ მიმართულებით ნაბიჯები იდგმება ქვეყანაში, იცით თქვენ, ამ ტერმინს და აი ამ გაგებას წამყვან მნიშვნელობას ანიჭებს და თითქოს ეს ლოგიკა ერთის მხრივ გასაგებია, რა თქმა უნდა, ამაში ჩვენ ვერ შევედავებით მათ რო ესაცია. მეორე რიგში არსებობს კლასიკური გაგება არქიტექტურის, რომელიც თავის თავში მოიაზრებს ურბანულ განვითარებას, მათ შორის თითქმის იმ ყველაფერსაც, რომელსაც სივრცითი გაგება და გეგმარება ქვია. მაგრამ ის რომ ამ შემოთავაზებულ კანონპროექტში, კოდექსში და პირველი პრობლემა სწორედ იმაში იყო, რომ თუ ეს კოდექსია, მაშინ კოდექსის განმარტება ნიშნავს, რომ ჩვენ ამ დარგის ყოვლის მოცველი ყველა კანონი უნდა გქონდეს და იმის გამო, რომ გარკვეული ტიპის შეთანხმება ვერ მოხერხდა, პირდაპირ უნდა ითქვას, ეს კონსენსუსის ნაკლებობა იყო არქიტექტორთა წარმოადგენლებს შორის, იმ აკადემიურ წრეებს შორის, რომლებსაც პროფესიონალური წლების განმავლობაში დაგროვილი კომპეტენციები გააჩნიათ და იმ ახლებურ ხედვებს შორის, რომელიც სივრცითი მოწყობის გაგებას უკავშირდება დღევანდელი გაგებით, აქედან გამომდინარე ეს პროცესი კონსენსუსს ვერ პოულობდა და დღევანდელი შეხვედრა მიზნად ისახავდა სწორედ ამ კონკრეტულ ერთ საკითხში ერთხელ და სამუდამოდ გარკვევას ჩვენ საგანმანათლებლო
ორგანიზაციების წარმომადგენლებიც მოვიწვიეთ, იმიტომ რომ თუ საკითხი პირდაპირ ერთხელ და სამუდამოდ არ გაირკვა, რას ნიშნავს ჩვენს მიერ კანონში ჩადებული სივრცითი მოწყობის გაგება, მისი დამოკიდებულება არქიტექტურისადმი და თუ ჩვენ სასწავლო დაწესებულებებში ახალგაზრდებს რასაც ვასწავლით, ეს პირდაპირ გაგრძელება არ არის ამის, მაშინ რა თქმა უნდა ჩვენ სხვა მასშტაბის პრობლემასთან გვაქვს. რაქმე მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ეკონომიკის სამინისტროს, რომელიც აბსოლუტურად ღია არის თანამშრომლობისათვის. აი ამ სწორედ ამ აკადემიურ დღევანდელი შეხვედრიდან გამომდინარე რა შედეგი დადგა ბატონო? დადგა სწორედ ის შედეგი, რომ არქიტექტორები ჩემი სურვილიც ეს იყო და გადადების სურვილიც, რომ არქიტექტურა მინდა რომ სათანადოდ იყოს წარმოჩენილი ამ კანონ პროექტში. ის რა თქმა უნდა იყო იქ წარმოჩენილი, იმიტომ რომ ნებართვების გაცემის სფეროში მთელ რიგ საკითხებში ახლა აქამდე თქვენ იცით მოუწესრიგებელი ნებართვების გაცემა ყველა შეძლო მშენებლობა, როდესაც ეს საკითხები იზღუდება, თავისთავად ცხადია მიხვალ არქიტექტორამდე და არქიტექტორების როლი ისედაც იზრდებოდა, მაგრამ ჩემი აზრით ეს დარგი კიდევ უფრო მეტად საჭიროებს წინ წამოწევას. ეხლა თავისთავად სათაურში სიტყვის გაჩენა არაფერს არ ნიშნავს, თუ შემდეგ შინაარსში არ გაჩნდა ეს ყველაფერი, ამიტომ ჩვენ გვინდოდა რომ ამ კოდექსის სათაურში ასევე ყოფილიყო არქიტექტურას წარმოჩენილი, მაგრამ უკვე შესაბამისი შინაარსით. შესაბამის შინაარსთან როდესაც მივდიოდით, ცხადია, შემდეგ ეს დიალოგი, რაც ჩვენ ქართველებს ზოგადად გვახასიათებს კომუნიკაციის ნაკლებობა, რაც იყო ერთ-ერთი მიზეზი ჩემი აზრით, აი ამ ორ კონცეფციას შორის რომ შედგეს საბოლოო შეთანხმება, არქიტექტურა არის ის დარგი, რომელიც თავისთავში მოიცავს სივრცით მოწყობას, თუ სივრცითი დაგეგმა არის ის მოცებულობა, რომელიც დომინანტია დაუშვათ და შემდეგ სხვანაირად მოიაზრებს არქიტექტურას, აი კამათში ერთმანეთთან მიმართებაში ძალიან ბევრი დრო დაიკარგა. დღეს ჩვენ გადავდგეთ ნაბიჯები, კონსენსუსისაკენ მიმართული ნაბიჯები, როდესაც ვფიქრობ, რომ არქიტექტორთა საზოგადოება მოიფიქრებს ესე შევთანხმდით ჩვენ ძალიან კონკრეტულ იმ მუხლებს, რომელთა ასახვაც უკვე არსებულ კანონ პროექტში მინიმუმამდე დაიყვანს. ყოველ შემთხვევაში დღევანდელი მოცემულობა ასეთი იყო, მინიმუმამდე დაიყვანს მათში იმის შეგრძნებას, რომ არქიტექტურა შეიძლება რაღაცით მეორე ხარისხოვან პლანზე იყოს წარმოჩენილი და მას თავისი კუთვნილი ადგილი არ ქონდეს მთლიან ამ პროცესში და მეორე მხრივ ეკონომიკის სამინისტროც თავითვე არჩეულ პოზიციას, რომ სივრცითი მოწყობა ეს არის დომინანტი ხედვა მთლიანობაში ტერიტორიის მოწყობის და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი ერთმანეთთან ჰარმონიზებაში მოვიდეს. ეს ჩვეულებრივი სამუშაო შეხვედრა იყო პრინციპში, ახლა დიდი ინტერესი რადგანაც არსებობს, ამიტომ ჟურნალისტებმაც ანუ გარკვეული კონსენსუსი შედგა. გასაგებია. არ არის რა თქმა უნდა ცუდი. დიახ, ბატონ რომან, მაგათი გარკვეული კონსენსუსი ნაბიჯები გადაიდგა, შეგვიძლია გითხრათ. დიახ, ერთ-ერთი მთავარი ასე ვთქვათ ხაზი, რომელიც იყო მათ შორის ამ მეცვლილებებისა ხარისხი და მისი მაკონტროლებელი ორგანო, კერძო ლიცენზიანტები, ამ ლიცენზიებს როგორც ვიცით, ეკონომიკის სამინისტრომ უნდა გასცეს ლიცენზიები, თუმცა იყო თქვა შეანიშნები კერძო სექტორის მხრიდან, რომ როდესაც კერძო კომპანია ლიცენზიანტი ამოწმებს კერძო კომპანიას, აქ შეიძლება გაჩნდეს კორუფციის რისკები. აი ამ კორუფციის რისკებს თქვენ ამდენად ხედავთ და რა იქნება თქვა გარანტორი იმისა, რომ ამ რისკების აღმოფხვრა მოხდება, იყო საუბარი იმას, რომ პროკურატურა შეიძლება ჩაერთოს ამ საქმეებში, რადგან საქმე ეხება სიცოცხლის და ჯანმრთელობის დაცვას, როდესაც უსაფრთხოებაზე და ხარისხზეა საუბარი. თქვენ ოდნავ წინ კი უსწრებთ მოვლენებს. მე ზუსტად იმით თქვა მინდოდა, რომ ეს არ იყო სამუშაო ჯგუფის შეხვედრა, ეს იყო კონკრეტულ პრობლემაზე მიზნული შეხვედრა. როდესაც ეს პრობლემა მოგვარდება, რაც ახლა მე თქვენ გელაპარაკებოდით, მე ჩვენ უკვე დაუყოვნებლივ შევართ შინაარსობრივ ნაწილში. ჩვენ ვერც კი მოვახერხეთ დეტალური შინაარსობრივი გავლა მათ შორის თქვენს მიერ დასახელებული საკითხის, იმიტომ რომ ეს უფრო მაღალი ხარისხის კონსენსუსი არ არსებობდა, ან ჩვენ უნდა გვეულო იმ კუთხით, რომ ჩავსულიყავით თუნდაც იმ საკითხებამდე ხარ, როგორც თქვენ, რომელსაც თქვენ ამბობთ, მაგრამ არქიტექტურული თემა რაღაცნაირად გარეთ დატოვებული იყო იმ არსებული კანონის ფარგლებში, რომელიც არსებობს, მაშინ კოდექსი რანაირად იქნებოდა ეს თუ არქიტექტურა და კანონი გარეთ იქნებოდა და ასე შემდეგ. ამიტომ რომ დაუბრუნდეთ თქვენ შეკითხვას, აქ შეკითხვაზე ხა გარკვეული ასე ვთქვათ, ეჭვის საფუძველი ლეგიტიმურია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამ ლეგიტიმური ეჭვს აჩენს რა? ჩვენი პრაქტიკა ანალოგიური გადაწყვეტილებების და მიღებული წარსულში. როდესაც ასეთ ინტერესთა კონფლიქტი იყო, ყოველთვის იყო კორუფციის რისკები. ცხადია, ჩვენ ამ თემას უნდა დავუბრუნდეთ ამ პრაქტიკის გათვალისწინებით, მაგრამ საბოლოო პასუხი მოდი მაინც დავადოთ, როცა შევალთ ამ კონკრეტული თემის სამუშაო ჯგუფის ფორმატში და შემდეგ კომიტეტის ფორმატში განხილვის პროცესში. კი ბატონო, ანუ გასაგებია, რა თქვა, შინაარსობრივ ნაწილში არ შესულყარ ჯერჯერობით, თუმცა მაინც საინტერესოა თქვენი დამოკიდებულება წინასწარ ამ თემებთან დაკავშირებით, რომელიც მინდა რომ ვიკითხო იდეაში. წინასწარ რთულია თან ფასებზე საუბარი, თქვა, იგივე გაძვირდება თუ არა სამშენებლო მასალები, ბინის ფასი და ასე შემდეგ, მაგრამ თუ არის გაკეთებული, ასე თქვა,
ხარჩარგებლის ანალიზი, რომ თქვათ რა დოზით შეიძლება გაიზარდოს ფასები და ამან შეიძლება საზოგადოებაში გრძელვადიან პერიოდში დადებითი ან უარყოფითი შედეგები მოგწეს საზოგადოებისთვის. ეხლა ის თემა, რასაც რია ქვია და მეგონი უკვე ყველა გაიგო ამ სიტყვის მნიშვნელობა, რეგულირების ზემოქმედების ანალიზი, გარკვეულწილად გაკეთებული იყო დონორების დახმარებით, უბრალოდ ეს გაკეთებული იყო ადრე, სანამ ჩვენი მოწვევის პარლამენტი გააგრძელებდა ამ თემაზე მუშაობას, მაგრამ ეს არ არის ასეთი ამომწურავი, რომ ზუსტი პასუხი გასცეს თქვენ შეკითხვას. ეს იქნება სწორედ ჩვენი განხილვების ერთ-ერთი მოტივაციაც, რომ ჩვენ ამ კუთხედაც შევხედოთ ამ კანონპროექტს, თუმცა იმ თავითვე მინდა ვთქვა, რომ ნებისმიერი ხარისხთან დაკავშირებული ცვლილება აუცილებლად დაკავშირებულია შემდეგ გარკვეული ფასების დასთან. ჩვენ გავიარეთ ახლა ის პერიოდი, როცა ოღონდ რამე ამოძრავებული იყო ამ ქვეყანაში და ხარისხზე შეგნებულად ეს წინა ხელისუფლების დროს მოხდა, რაღაც გარკვეული ლოგიკა და თამაშიც იდო, ოღონდ ამოძრავებული იყო რაღაც სხვადასხვა სექტორები და რეგულირება მაქსიმალურად მოიხსნა. ახლა ჩვენ ვართ იმ განვითარების ეტაპზე, როდესაც ეს რეგულირებები უნდა შემოვიდეს, მაგრამ ამას თავისთავად მოყვება ხარისხის და შესაბამისად ფასის და ეს განვითარების პარალელური პროცესია ხა და პირდაპირ შეკითხვაზე პასუხად რამდენად გაიზრდება მე ვერ გეტყვით, მაგრამ გარკვეული ზრდა რომ მოხდება, ეს დაანამდვილებით შემიძლია გითხრათ და ეს ასეც უნდა იყოს, ეს გაიაფების წინაპირობა ნამდვილად ვერ იქნება დამატებითი რეგულაციების შემოტანა და ხარისხთან ასოცირებული დამატებითი მოთხოვნების შემოღება მშენებლობისაგან. რა თქმა უნდა, არ გააიაფებს პროდუქტს, მას გააძვირებს, არა მნიშვნელოვნად, ისე რომ მოთხოვნილება არ იყოს, მაგრამ ეს ტენდენცია ალბათ იქნება. დიდი მადლობა რომან კაკულიას საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. საინტერესოა ცვლილებების შინაარსობრივი ნაწილიც, რა თქმა უნდა, როდესაც დაიწყება ეს შინაარსობრივი განხილვები, რა თქმა უნდა, საქმის კურსი და ბიზნეს მედია საქართველოს პროექტები ჩვენს მაყურებელსაც ჩააყენებს საქმის კურსში. მადლობა რომან კაკულიას გადაცემაში მონაწილეობისათვის. განაგრძობთ ეთერს. თამბაქოს მოხმარება 25%-ით შემცირდა. ეს განცხადება პირველმა ვიცე-პრემიერმა დიმიტრი ქუმციშვილმა გააკეთა. მან ამერიკის შეერთებულ შტატებში მონაწილეობა მიიღო სპეციალურ სესიაში თამბაქოს გადასახადებთან დაკავშირებით. თემაზე სახელმწიფო ჯანდაცვა და შიდა რესურსების მობილიზაცია და მის მონაწილეებს გააცნო საქართველოს გამოცდილება და ძირითადი მიღწევები თამბაქოს ნაწარმის დაბეგვრის შესახებ. პირველი ვიცე-პრემიერის განცხადებით საქართველოში 2013 წლიდან აქციის განაკვეთებით თამბაქოს ნაწარმზე ზრდადია და ბოლო 4 წლის განმავლობაში მან 5 ჯერ მოიმატა. შედეგად ფინანსთა სამინისტროს ცნობით ოფიციალური სტატისტიკით საქართველოში თამბაქოს მოხმარება 25%-ით შემცირდა, საბიუჯეტო შემოსავალი თამბაქოს აქციის დაბეგვრიდან კი 150%-ით გაიზარდა. რაც შეეხება საბიუჯეტო შემოსავალს ინფორმაციისთვის 2013 წლის 8 თვეში თამბაქოს აქციისგან შემოსავლებმა 55,466,042 ლარი შეადგინა, რაც ბევრად ჩამორჩება 2017 წლის 8 თვის მაჩვენებელს, რომელიც 385,127,846 ლარს უტოლდება. მოხმარების შემცირების შესახებ კი ვერაფერს გეტყვით და როგორია ტენდენცია ამ მიმართულებით თამბაქოს კონტროლის ალიანსის ხელმძღვანელისგან შევეცდებით ამ ინფორმაციის მიღებას. გიორგი ბახტურიძეა პირდაპირ ეთერში შუადღე მშვიდობის ბატონო გიორგი. მანამ სანამ თქვენთან საუბარს დავიწყებთ, ფინანსთა სამინისტრო მოგვაწოდა ინფორმაცია, რომ თამბაქოს მოხმარება შემცირებულია, რაც გაანგარიშებულია 2013 წელს 2017 წელს პერიოდში საქართველოს ბაზარზე რეალიზებული თამბაქოს რაოდენობის მიხედვით, ანუ ეს 25%-იანი შემცირება. თქვენ რა სახის ინფორმაციას ფლობთ? თქვენ ვიცით რომ აწარმოებთ ეს სტატისტიკას და ამ ინფორმაციის და ამ თემების საქმის კურსში ხართ. თქვენ რა ინფორმაციის მოწოდება შეგიძლიათ, რამდენად არის 25%-იანი მაჩვენებელი რეალური ციფრი 2013-დან დღემდე? ეხლა მოდით მოხმარება, გავმიჯნოთ ჩვენ ტერმინები, მოხმარება და გავრცელება. გავრცელების თვალსაზრისით საქართველო რჩება ევროპაში ერთ-ერთ ყველაზე მაღალ გავრცელებულ ქვეყანად, ანუ თამბაქოს მოხმარების თვალსაზრისით. ანუ ის რაოდენობა მწვერვალების, რაც იყო 2013 წელს, ფაქტიურად კი არ შემცირდა, არამედ 2%-ით არის გაზრდილი. და ეს არის გაზრდილი ძირითადად ახალგაზრდა ქალბატონების ხარჯზე. რაც შეეხება თვითონ მოხმარებას, ანუ მოცულობას, ეხლა შეიძლება 2013-დან 2017 წლამდე გარკვეული ბრენდების მოხმარება შეიძლება შეიცვალა, შემცირდა. ეს ძირითადად ეხება იმპორტირებულ ესე რომ ვთქვათ თამბაქოს, მაგრამ რაც შეეხება ადგილობრივი თამბაქოს წარმოებას, ის საკმაოდ გაზრდილია და კარგი იქნებოდა ფინანსთა მინისტრს დაეზუსტებინა ეს ინფორმაცია,
და ეთქვა თქვათ რის ხარჯზე ხდება ყოველივე ეს. ჩვენ ინტერესში არ შედის არც იმპორტირებულის ესე რომ ვთქვათ იმპორტის გაზრდა და არც ადგილობრივი წარმოების გაზრდა. ამ შემთხვევაში ჩვენი ინტერესია რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა თქვას უარი ამ ნარკო პროდუქტზე, რომელიც 18 წლით უმცირებს თამბაქოს მომხმარებელს სიცოცხლეს და აზარელებს მთელს ქვეყანას. ეს არის ყველაზე წამგებიანი დარგი, რაც კი მსოფლიოში არსებობს გლობალურად. ეკონომიკური გადაცემა გაქვთ თქვენ და მე ვისურვებდი, რომ ხშირად იყოს ეკონომიკური ანალიზი ამ თვალსაზრისით, რა ზარალი მოაქვს ამ დარგს, როგორც პირდაპირ ზარალი საქართველოს ბატონო გიორგი, თქვა ამ ზარალზე მთავრობა საუბრობდა, რომ რეალურად თქვა ხარჯები ჯანდაცვაზე გაზრდილია, აქედან გამომდინარე, რომ თამბაქოს მოხმარება არის მაღალი ხარჯები, ასე თქვა ჯანდაცვაზე იზრდება და მაქსიმალური რეგულაციებია საჭირო ამ სექტორში, რომ შეიზღუდოს თამბაქოს მოხმარება, მაგალითად აქციის გადასახადი 2018 წლიდან ამოქმედება ახალი კოდექსიც, რომელიც ზღუდავს საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში მოწევას, ასე ვთქვათ. ანუ ეს ნაბიჯები არის თუ არა გადადგმული იქითკენ, რომ რეალურად მივიღოთ შემცირებული რაოდენობა მომხმარებლებისა და არა ვთქვათ რეალიზებული თამბაქოსი. მხოლოდ გადასახადის მომატებით ეს როგორც გითხარით, კიდე ერთხელ აღვნიშნავ, ეს არის ნარკოპროდუქტი, რომელზეც უარის თქმა საკმაოდ რთული პროცესია. მე თვითონ ვარ დაკავებული და მყავს პაციენტების გარკვეული რაოდენობა და ძალიან კარგად ვიცი მათი მდგომარეობა, სურვილი აქვთ, მაგრამ რეალურად თავის დანებება ფაქტიურად წარმოუდგენელია. რაც შეეხება გადასახადების მატება, როგორც გითხარით, მხოლოდ ეს ზომა არ არის ეფექტური, თუ რეალურად არ აიკრძალა მოწევა საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში, რეკლამა, პოპულარიზაცია, ნახეთ თქვენ, მთელი ქალაქები აჭრელებულია თამბაქოს რეკლამით, ასევე მასმედია, არაპირდაპირი რეკლამებით, ყველაზე პოპულარული შედეგს გამოიღეს ბატონო. განსაკუთრებით გოგონებში უწევს პოპულარიზაციას თამბაქოს მოხმარებას. ყველაფერი ეს რა თქმა უნდა გაისად დარეგულირდება და ყველა ეს ზომა თუ რეალურად განხორციელდა, ყოველწლიურად ნავარაუდევია 1-დან 2%-მდე თამბაქოს გავრცელების შემცირება. ამას ვამბობთ ჩვენ. ანუ ეს არის ექსპერტული გათვლები და საერთაშორისო პრაქტიკაც ამას ცხადყოფს. ჩვენი პოზიცია არის კიდე რომ 2030 წლისთვის მაგალითად ორჯერ შემცირდეს. ეხლა ვთქვათ გავრცელება თუ 33%, 2030 წლისათვის იყოს 15-16%-ის დონეზე. ამის მიღწევას სჭირდება სწორედ ყველა ზომის გამოყენება, გადასახადების მატება, რეკლამის აკრძალვა, თამბაქოზე თავის დანებების სერვისების განვითარება და მოწევის აკრძალვა საზოგადოებრივ დახურულ შენობა ნაგებობებში. გარეთ მოწიეთ რამდენიც გნებავთ. დიახ, ბატონო გიორგი, თქვენ ახსენეთ თქვა ადგილობრივი თამბაქოც, მაგალითად ციფრებში რომ ავიღოთ 2016 წლის 8 თვეში 20 მილიონი იყო აქციისგან შემოსავლები ბიუჯეტში ადგილობრივი პროდუქციიდან, რეალიზაციიდან ადგილობრივი წარმოების და 2017 წელს არის გაზრდილი 31 მილიონამდე. ანუ აქაც საკმაოდ მზარდი მაჩვენებელია, ანუ ეს არ ვიცი, წილობრივად შეიძლება დაითვალოს თქვათ რამდენად უკავშირდება აქციის გადასახადის ზრდას, მაგრამ თქვათ თავად ეს პროცესები რამდენად სწრაფად მიმდინარეობს. ჩვენ როდესაც იყავით თქვენ ჩვენი გადაცემების სტუმრების ვსაუბრობდით რომ პროცესი მიდის საკმაოდ ნელა და არის დასაჩქარებელი. ახლა მიდის თუ არა ეს პროცესი იმ ნაბიჯებით და იმ ტემპებით როგორც უნდა მიდიოს? ეხლა რაც შეეხება ადგილობრივ მწარმოებლებს, ისინი ორი დიდი მსხვილი მწარმოებელია ჩვენთან და ორივე მანიპულირებას ახდენს და გადასახადების არიდება ხდება. როგორ გეტყვით ახლა, იცით თქვენს გამოშვებულია სპეციალური უფილტრო სიგარეტი, რომელსაც აქვს წაგრძელებული თავი და ცალკე მოყვება ფილტრი. ისინი იხდიან მხოლოდ უფილტრო გადასახადის, უფილტრო სიგარეტისთვის დაწესებულ სააქციზო გადასახადს, რომელიც ორჯერ და მეტად ნაკლები არის ვიდრე ფილტრიანი სიგარეტის შემთხვევაში. ამ შემთხვევაში სახეგეგზე გვაქვს კრიმინალური ფაქტი. ანუ ეს კანონდარღვევა, ეს კანონს არ ეწინააღმდეგება. რამოდენიმეჯერ ეხლაც თქვენი თუ შეიძლება, ახლაც თქვენი ეთერის საშუალებით გვინდა შემოსავლების სამინისტროს, შემოსავლების სამსახურს ვთხოვოთ, დაინტერესდეს უпроსორად ფინანსურ პოლიციას, დაინტერესდეს ამ ფაქტით და მოხდეს გამოძიება, რატო ხდება ასე რომ ვთქვათ სააქციზო გადასახადიდან თავის არიდება, მაშინ როდესაც ისინი რეალურად უშვებენ და ყიდიან ფილტრიან სიგარეტს და იბეგრებიან როგორც უფილტრო სიგარეტი. და კიდე ერთი გამოსავალი ამ შემთხვევაში გახლავთ, რომ თუ ახლა კი რა თქმა უნდა პირისპირაც გვითქვამს მაღალი თანამდებობის პირებისათვის, ეხლაც ვიმეორებთ
და უნდა გათანაბრდეს ამავდროულად სააქციზო განაკვეთი როგორც ფილტრიანი, ასევე უფილტრო სიგარეტისთვის. იმას არ აქვს მნიშვნელობა ის ადგილობრივი წარმოების იქნება თუ მოიმატოს უფილტრო სიგარეტისთვის ალბათ, ხო? ამას გულისხმობთ და არა თქვა დააკდეს ფილტრიან სიგარეტს. დიახ. გასაგებია. დიდი მადლობა გიორგი ბახტურიძე საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის. განვაგრძობთ ეთერს ენერგოეფექტურობის საკითხებზე საერთაშორისო საგანმანათლებლო კონფერენცია გაიმართა. ამის შესახებ სრულად რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. დროებით. განაგზოთ პირდაპირ ეთერში მუშაობას ენერგოეფექტურობის საკითხებზე საერთაშორისო საგანმანათლებლო პროგრამას რეგიონში პირველად საქართველოს მასპინძლობს კურსების მიზანია გადაწყვეტილების მიღების პროცესში ჩართული ახალგაზრდების კვალიფიკაციის ამაღლება ენერგოეფექტურობის კუთხით სატრანსპორტო, სამშენებლო, სამრეწველო და სხვა სფეროებში. პროგრამის დაწყებასთან დაკავშირებით დღევანდელი ღონისძიება ენერგეტიკის მინისტრის ახალმა მოადგილემ გიორგი ჭიქოვანმა გახსნა, რომელსაც ჩვენ ჟურნალისტი დავით ჯალაღონია საუბრა. დავით, შუადღე მშვიდობის გისმენთ. მოგესალმებით. ენერგოეფექტურობის სამოქმედო გეგმა თითქმის დასრულებულია, როგორც მინისტრის მოადგილემ გითხრა, დოკუმენტს მთავრობა წლის ბოლომდე დაამტკიცებს. გეგმა სამშენებლო, სამრეწველო, სატრანსპორტო თუ სხვა სექტორებში ენერგიის დააზოგვის მიზნობრივ მაჩვენებლებს ითვალისწინებს. მაგალითად, ჩვენთვის უკვე ცნობილია, რომ 2019 წლიდან ყოველწლიურად საჯარო უწყებების შენობების დაახლოებით 1% ენერგოეფექტური უნდა გახდეს. სრულდება ეხლა ამ დოკუმენტზე მუშაობა, გვაქვს პირველადი, თუმცა გვინდა რომ გავიაროთ, შევათანხმოთ ყველასთან და ასევე საჯარო გარჩევები მოვაწყოთ. ჩვენთან ძალიან დიდი ტემპებით იზრდება ელექტროენერგიის მოხმარება. ერთ-ერთი მოწინავეები ვართ რეგიონში ელექტროენერგიის მოხმარების დის პროცენტით. ეს ერთი მხრივ კარგია, მიუთითებს ეკონომიურ განვითარების მაჩვენებელზე, მაგრამ მეორე მხრივ დიდ გამოწვევებს უქმნის ელექტროენერგიის სისტემას. ვინაიდან ყოველი ერთი ახალი დამატებითი კილოვატი მოხმარებული ნიშნავს ახალ სადგურების მშენებლობას, ახალ უფრო ძვირ ელექტროენერგიის ჩანაცვლებას იაფ ენერგიას. რაც შეეხება საზოგადოების ცნობიერებას, როგორც დარგის წარმომადგენლები აცხადებენ, ჯერჯერობით ამ მხრივ მზაობა არ არის, რომ თავად მოსახლეობამ დაიწყოს პრაქტიკული ნაბიჯების გადადგმა ენერგიის დასაზოგად, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ ელექტროენერგიის მოხმარება ყოველ წელს საშუალოდ 5%-ით იზრდება. ენერგოეფექტურობის მნიშვნელობაზე ჩვენ საერთაშორისო ენერგეტიკული სააგენტოს წარმომადგენელს და ორგანიზაციის მსოფლიო გამოცდილება საქართველოსთვის დამფუძნებელს ვესაუბრეთ. თუ აცნობიერებ, რომ სახლში უამრავი ელექტროენერგია იხარჯება, უნდა ჩამოაყალიბო პოლიტიკა თუ როგორ დაზოგო ენერგია. იგივე შეიძლება ითქვა სატრანსპორტო ან სხვა სფეროებზე. ენერგოეფექტურმა პოლიტიკამ შეიძლება ხალხის შემოსავლები დაზოგოს. ევროკავშირის ენერგეტიკულ პაკეტში არის მკაცრი მოთხოვნები ენერგომოხმარების დაზოგვის გარკვეული მაჩვენებლების მისაღწევად. ხშირად გვიყვარს ხოლმე გამეორება, რომ ენერგოეფექტურობა ეს არის განვითარებული ეფექტური საზოგადოების ნიშანი. რამდენად ვართ ამისთვის მზად, სავარაუდოდ ძალიან მზად არა ვართ, მაგრამ ეს არის განვითარების გზა. იმიტომ რომ ენერგოეფექტურობა იქმნება გარემოს შექმნით. ყველგან არის თვითონ ნაბიჯი გადასადგმელი იმისთვის, რომ ყველაზე ეფექტური ნაბიჯები და ღონისძიებები განვახორციელოთ. არ უნდა დაველოდოთ, ვთქვათ, ტრანსპორტში ენერგოეფექტურობის განხორციელებას, როდესაც შენობებში შეგვიძლია მარტივად და ადვილად რაღაც გავაკეთოთ. და ყველგან ეს გავითვალისწინოთ უნდა, რომ ენერგოეფექტურობა უნდა განხორციელდეს და წესით ხორციელდება იქ, სადაც არის ეკონომიკურად მომგებიანი, როდესაც დახარჯული 1 ლარი მოიტანს 2 ლარს, 3 ლარს და ასე შემდეგ. ენერგეტიკის მინისტრის ახალი მოადგილე, რომელსაც დასაწყისში უკვე მოусმინეთ, სამინისტროში ძირითადად საერთაშორისო მიმართულებების კურატორი იქნება, ამიტომ დავინტერესდით, რა ხედვა აქვს ენერგეტიკული ბაზრის ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით, მით უმეტეს იმ ფონზე, რომ საქართველოში მომუშავე კერძო სექტორისთვის რეგიონის ქვეყნებთან ვაჭრობა დაბალი ფასების გამო ფინანსურად ყოველთვის მისაღები არ არის და მათ ევროპის ქვეყნებთან სჭირდებათ კავშირი. მოусმინოთ გიორგი ჭიქოვანს. ჩვენთან დაგეგმილია არა მყისიერი ლიბერალიზაცია, ვინაიდან ჩვენ გვესმის კარგად რა სირთულეებთან ეს დაკავშირებული და ეს არ მოხდება მყისიერად, დაგეგმილია ნაბიჯ ამის გაკეთება.
2019 წლისთვის გვინდა რომ გქონდეს უკვე მოდელი, რომლის ტესტირებასაც გავაკეთებთ და შემდგომში უკვე ნელ-ნელა მოხდეს ამ ბაზრის ლიბერალიზაცია. ჩვენ გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე ჩვენ არ გვაქვს პირდაპირი შეხება ევროკავშირთან, თუმცა თურქეთი არის ჩვენი პარტნიორი ამ კუთხით, თურქეთთან ხდება ვაჭრობის განვითარება, ჩვენ დიდი ხანია უკვე ელექტროენერგიით ვაჭრობთ თურქეთთან, თუმცა ამ კუთხით სერიოზული ნაბიჯების გადადგმა იგეგმება, მათ შორის თურქეთის გავლით ევროპასთან ვაჭრობა. ენერგეტიკული უსაფრთხოების და დამოუკიდებლობის გზაზე საქართველოს ყოველ წელს ერთი უცვლელი გამოწვევა აქვს ხუდონხესი. მისი ბედი ისევ გაურკვეველია. გიორგი ჩიქოვანი ამბობს, რომ ყველანაირ ინვესტიციას ჰიდროენერგეტიკაში დახმარება სჭირდება, რაც შეეხება ამ პროექტს, მას სამინისტროში ცალკე კურატორი და ცალკე ჯგუფი ჰყავს. ინვესტიცია ჰიდროენერგეტიკაში არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის, ჩვენი ენერგოუსაფრთხოების ამაღლებისთვის, ასევე ეკონომიური განვითარებისთვის. დღევანდელი ჩვენი მოხმარება სწრაფად იზრდება, როგორც ვთქვი და საჭიროებს დიდ ინვესტიციებს. ზოგადად ამაზე ცალკე ჯგუფი მუშაობს, ვინც ანალიზს უკეთებს, რომელი პროექტი უნდა განვითარდეს, რომელი უნდა აშენდეს. ამაზე დეტალურად ისინი მოგახსენებენ, თუმცა რა თქმა უნდა, ყველანაირი ინვესტიცია ჩვენ ჰიდროენერგეტიკაში ჭირდება მხარდაჭერა. შეგახსენებთ, რომ ბოლო ინფორმაციით მთავრობა ტრანსელექტრიკასგან ხუდონხესის გამოსყიდვას აპირებს. ბექა. მადლობა, დავით ჯალაღონია საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. განაგზავნებთ გადაცემას 18 ოქტომბერს ტექნოპარკში დემო დღე გაიმართება. ეს არის ბიზნეს ინკუბატორის მესამე ნაკადი, რომელზეც 7 სტარტაპი ინვესტორების წინაშე პრეზენტაციით წარდგება. ყველა სტარტაპმა მოსამზადებელი პერიოდი უკვე გაიარა, შეძლებენ თუ არა ისინი ინვესტორების დაინტერესება სწორედ 18-ში გაერკვევა, თუმცა იქამდე გიორგი ლალიაშვილი ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ბიზნეს ინკუბატორის მენეჯერი და გიორგი მოსიშვილი ვიპარკის თანადამფუძნებელი და ტექნიკური ხელმძღვანელი საქმის კურსის ეთერს სტუმრობენ. შუადღე მშვიდობის. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. გიორგი, მოდით ბიზნეს ინკუბატორის ასე ვთქვათ თემი დავიწყოთ. რა მოსამზადებელ ეტაპებს გადიან სტარტაპები, როგორ ხვდებიან ისინი ასე ვთქვათ დემო დღეს, რომელიც გულისხმობს ინვესტორებთან შეხვედრას და მათი იდეების გაცნობას. მადლობა შეკითხვისთვის. ბიზნეს ინკუბატორის მიზანი ახლა ამ ეტაპზე არის სწორედ ის, რომ მოვამზადოთ მონაწილე გუნდები ინვესტორებთან შესახვედრად. ინვესტორებთან შესახვედრად მომზადება კი გულისხმობს საინვესტიციო წინადადების მომზადებას, სადაც უნდა იყოს ფინანსური გეგმა იმისათვის, როგორ უნდა განვითარდეს კომპანია. კომპანიას უკვე უნდა ქონდეს რაიმე პროგრესი, პროდუქტზე მუშაობის, გაყიდვების, მომხმარებელთან ურთიერთობის და ამ შემთხვევაში იქნება ის მიმზიდველი ინვესტორისათვის. ხაი რა დრო ჭირდება ხომ რა დროს მოსამზადებელი თქო რა პერიოდია ამ სტარტაპებისთვის? თვითონ ინკუბაციის პროცესი 6 თვის განმავლობაში გრძელდება. ბოლო ეტაპი არის ინვესტიციის მოსაპოვებლად სამზადისი პროცესი გრძელდება დაახლოებით თვენახევრის განმავლობაში. ერთ-ერთი სტარტაპია ვიპარკ, რომელიც 18-ში იქნება წარდგენილი ინვესტორების წინაშე. რას მოიცავს თქვენი იდეა და კონცეფცია, რას ეყრდნობა ვიპარკის კონცეფცია? ვიპარკი არის P2P პარკინგის დაჯავშნის სერვისი მძღოლებს შორის ერთმანეთის მიმართ, რაც გულისხმობს, რომ ნებისმიერ ადგილას, სადაც გსურთ თქვენ მანქანის გაჩერება, იქ შეგიძლიათ მეორე მძღოლს შეუთანხმდეთ მანქანის გასაჩერებელი ადგილის დათმობა. ანუ მე როდესაც დაკავებული მაქვს უთ ერთი ადგილი, შემიძლია შეტყობინებას გავგზავნო, რომ თქვა გავდივარ და ვინმეს სხვა არ უნდა. დიახ, სო ერთი ღილაკზე ერთი დაჭერით ხდება ადგილის გათავისუფლების შესახებ ინფორმაციის გავრცელება და ამ არეალში თუ კიდევ ვინმე ეძებს საერთოდ პარკინგს, ყველას გამოუჩნდება, რომ ადგილი თავისუფლდება და შეთანხმების შედეგად შეეძლება მძღოლს, რომ მივიდეს და პარკირების ადგილი დაიკავოს. ანუ რაღაც ბენეფიტებს არგებელს მძღოლისთვის, ვინც გადის ადგილზე. ვინც გადის ადგილიდან მძღოლი, ის მიიღებს ამაში გარკვეულ ანაზღაურებას იმ მძღოლის მიერ, ვინც უშუალოდ დაიკავებს პარკინგის ადგილს. საინტერესო კონცეფცია, იმიტომ რომ мотиваცია აქვს, ესე იგი მძღოლებს თქვათ გაგზავნონ შეტყობინება, რომ ის ათავისუფლებს ადგილს. ანუ როგორ რატომ გაჩნდა ზოგადად ხა პარკირების პრობლემა რო დგას ხა თბილისში და შეიძლება რეგიონებში, მაგალითად ქუთაისშიც ამაზეც ვიცით ინფორმაცია, ანუ ეს გასაგებია, მაგრამ აი საიდან მოვიდა თქვა ამ იდეის ძალიან ყოველდღიური სიმარტივიდან გაჩნდა ეს იდეა, ყოველდღიური პრობლემიდან. როდესაც ერთხელაც სამსახურში მივედი და პარკინგის ადგილი არ დამხვდა, ეს ძალიან ხშირად ხდებოდა, იქვე ყოფნა მეზობელმა, კორპუსის მეზობელმა
დამითმა თავისი ადგილი იმ პირობით, რომ საღამოს ისევ დაუბრუნებდი და აქედან წარმოიშვა იდეა, რომ რატო არ შეიძლება რომ ყველას მიცოთ საშუალება, ვისაც აქვს უმოქმედო ადგილი, გამოიტანოს ბაზარზე. თბილისში არის ცენტრალურ უბნებში 8000-მდე საპარკინგი ადგილი და 200.000-მდე მძღოლი ეძებს ხოლმე ყოველდღიურად პარკინგს. ძალიან ცოტა მიწოდება და დიდი მოთხოვნა და რატო არ შეგვეძლო რომ მიწოდების წერტილები გაგვეზარდა შესაბამისად ტექნოლოგიების გამოყენებით და სწორედ აქედან მივედით. ძალიან საინტერესო სტარტაპია. გიორგი, სხვა სტარტაპებს რაც შეეხება, ვინც უნდა წარდგნენ უკვე ინვესტორების წინაშე, თქვათ მათი მზაობას როგორ შეაფასებდით თქვენ, რას ეხება ისინი, მოკლედ რომ გითხრათ. ეხლა ამჟამად 8 სტარტაპი წარდგება ინვესტორების წინაშე ამ დემო დღეზე. განსხვავებული ვიპარკის ჩათვლით, კი ბატონო. განსხვავებული სტარტაპებია, არის კომპიუტერული თამაშები, არის hardware-ი, ასე ვთქვათ, ფიზიკური მოწყობილობები, data ინფორმაციის ანალიზის კუთხით. არის მობილური აპლიკაციები, სერვისი ისეთივე როგორც დაახლოებით ვიპარკია, რომლებიც მომხმარებლებს უადვილებს უბრალოდ ცხოვრებას. თავად ინვესტორებისგან მესამე ნაკადია, თუმცა მეორე დემო დღეა. ხო, როგორი განწყობა ხომ ინვესტორების, ვინ არიან ეს ინვესტორები და ამ დამოკიდებულება თავად ამ სტარტაპების მიმართ წინასწარ რა მოლოდინებია ხო? ეს ინვესტორები ხშირ შემთხვევაში არიან აღმასრულებლები, ცნობილი დიდი კომპანიების, წარმატებული ადამიანები, ასე ვთქვათ, მდიდარი ადამიანები, wealthy individuals, როგორც ეძახიან angel ინვესტორებს, რომლებსაც უნდათ რომ თავიანთი ინვესტიცია განახორციელონ ინოვაციური მიმართულებით. პირველად როცა ჩავატარეთ დემო დღე, მაშინ ყავდნენ ინვესტორები, ამ მეორე დემო დღეზე უფრო მეტ ინვესტორს ველოდებით, რადგან გამოხმაურება დადებითი იყო პირველი დემო დღის შემდეგ, ასე რომ ვიფიქრობთ, რომ წარმატებული საღამო გვექნება. ძალიან კარგი, იმედია, როდესაც დასრულდება ჩაიურის 18 ოქტომბერს შედეგები შესაძლოა ჩვენს საქმის კურსში ჩვენ შესაბამისად მაყურებელს დიდი მადლობა წარმატებები ვიპარკს სტარტაპებს, რომლებიც 18 ოქტომბერს წარსდგებიან ინვესტორების წინაშე. საქმის კურსი დღეს ამი დასრულებულია 22 საათს და 45 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს. სამი მოწამოშებაში.